აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმი ხელისუფლებას ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციისთვის საჭირო ყველა ნაბიჯის გადადგმისკენ მოუწოდებს და სპეციალურ მიმართვას ავრცელებს. ფორუმის წევრ ორგანიზაციებს მიაჩნიათ, რომ ევროსტრუქტურებსა და ევროპულ პარტიებთან ურთიერთობას საქართველოს ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს პირდაპირი და ინტენსიური კომუნიკაცია, რათა ხელი არ შეეშალოს ვილნიუსის სამიტზე საქართველოს ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების პროცესს. ფორუმის წევრები ყურადღებას ამახვილებენ საქართველოში კოაბიტაციის პროცესთან მიმართებაში მცდარი ინფორმაციის გავრცელებაზე, ასევე ევროპ სახალხო პარტიასთან ღია დებატზე, რომელიც მათი თქმით ცდება კონსტრუქციულობის ჩარჩოებს. Დესაც ამ დებატში ჩართული არის ძალიან გავლენიანი საერთაშორისო მოთამაშეები, დიდი პარტიები, საერთაშორისო ორგანიზაციები. Ეს უქმნის პრობლემას ქვეყნის რეპუტაციას, ეს უქმნის პრობლემას ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. საზოგადოებას, საერთაშორისო ორგანიზაციებს მიეწოდოს ობიექტური ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, გულისხმობ ადამიანის უფლებების და დემოკრატიის თვალსაზრისით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ არასამთავრობო სექტორი ამ პროცესებში იყოს აქტიურად ჩართული, რათა მათ მიერ მომზადებულ ანგარიშებს, დასკვნებს და რეკომენდაციებს დაეყრდნენ ესა თუ ის გადაწყვეტილება, რომელსაც იღებს ხელისუფლება.